იურიდიული დახმარების სამსახური წარმოგიდგენთ გადაცემას სამართლებრივი რჩევები რაჟდენ კუპრაშვილთან ერთად. მიიღეთ უფასო კვალიფიციური კონსულტაცია თქვენთვის საინტერესო ნებისმიერ სამართლებრივ საკითხზე იურიდიული დახმარების სამსახურის კომპეტენტური იურისტების დახმარებით. სამართლებრივი რჩევები რაჟდენ კუპრაშვილთან ერთად. რადიო იმედი. დილამშვიდობის, მივესალმები ჩვენს მსმენელს, მივესალმები ჩვენს სტუმარს. თქვენ უსმენთ გადაცემა სამართლებრივი რჩევები, რომელიც ხორციელდება იურიდიული დახმარების სამსახურის პროექტის ფარგლებში და მიზნად ისახავს მოქალაქეებისათვის სამართლებრივი ცნობიერების ამაღლებას. დღევანდელ გადაცემას გაუძღვები მე, ნინო მელაძე, იურიდიული დახმარების სამსახურის დირექტორის პირველი მოადგილე. და ჩვენი სტუმარი იქნება ადვოკატი, იურისტი, ქალბატონი თამარ სიხარულიძე, რომელიც ისაუბრებს ქონების რეგისტრაციაზე და მასთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან საკითხებზე. მსმენელს მინდა შევახსენო, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით, ასევე ნებისმიერ სხვა საკითხთან დაკავშირებით, შეუძლია მიმართონ იურიდიული დახმარების სამსახურს და მიიღონ დეტალური ინფორმაცია და ასევე სამართლებრივი კონსულტაცია. დაკავშირება შესაძლებელი არის ჩვენს ტელეფონის ნომერზე 292-00-55 და ასევე შესაძლებელი არის ოთხ ციფრან ნომერზე 14-85. დაინტერესებულ პირებს ასევე შეუძლიათ გამოცხადდნენ იურიდიული დახმარების სამსახურის ოფისებში და მიიღონ სამართლებრივი რჩევები, ასევე მანდატის ფარგლებში და საჭიროების შემთხვევაში მათ მოუმზადებათ სამართლებრივი დოკუმენტები და ისარგებლებენ უფასო ადვოკატის მომსახურეობით. ჩვენი სამსახურის ოფისები, იურიდიული დახმარების ბიუროები და საკონსულტაციო ცენტრების შესახებ ინფორმაცია განთავსებული არის ჩვენ საიტზე www.legalaid.g, სადაც შეუძლიათ დეტალურად მიიღონ ინფორმაცია აღნიშნულ საკითხებზე. როგორც აღნიშნეთ, დღევანდელი ჩვენი განსახილველი თემა არის ქონების რეგისტრაცია. ქონების რეგისტრაცია საკმაოდ ფართო, კომპლექსური საკითხია, მოცულობითი საკითხია და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა თემას ამ გადაცემაში ვერ ამოვწურავთ, გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე და დროიდან გამომდინარე, თუმცა გავამახვილებთ ყურადღებას იმ ყველა იმ მნიშვნელოვან საკითხზე, დასთან დაკავშირებითაც ბოლო პერიოდში მოქალაქეთა მომართვიანობა გაიზარდა და გაიზარდა ინტერესი. პირველ რიგში ჩვენს მსმენელს ალბათ უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ქონება საკუთრების უფლება, ანუ გარანტირებული უფლება არის კონსტიტუციით, კონსტიტუციის 19 მუხლით არის გარანტირებული ეს უფლება. ეს არის ადამიანის ბუნებრივი უფლება, დემოკრატიის განუყოფელი წინაპირობა და საფუძველი. და არაერთგან არის განმარტებული საკუთრების უფლების მნიშვნელობა, არა მარტო თვითონ კერძო მესაკუთრეისთვის, არამედ ზოგადად საჯარო ინტერესიდან გამომდინარე ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტლებაში მითითებული არის, რომ საკუთრების უფლებას ძალიან ბევრი დანიშნულება გააჩნია. ეს არის თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის განვითარება, ასევე მთლიანი საზოგადოების და მისი თითოეული წევრების ღირსეული ცხოვრების უზრუნველყოფა, ქვეყნის პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სოციალური კეთილდღეობა და დემოკრატიული, სამართლებრივი და სოციალური სახელმწიფოს ეკონომიკური სიძლიერე სწორედ რომ საკუთრების უფლების დაცვას და გამტკიცებას ეფუძნება. საკუთრების უფლების მოპოვების პროცედურები, სიმარტივე, საკუთრების დაცვის ეფექტურობა არის სამოქალაქო ბრუნვის მნიშვნელოვანი წინაპირობა, თავისუფალი ბრუნვის წინაპირობა და ამ მხრივ შესაძლებელია ითქვას, რომ საქართველო ერთ-ერთ მოწინავე რიგებში დგას, ვინაიდან პროცედურები საკმაოდ მარტივია, ხელმისაწვდომია სერვისები მოქალაქეებისათვის. და ჩემი პირველი კითხვაც სწორედ აქედან გამომდინარეობს, ქალბატონ თამარ, თუ შეიძლება მივაწოდოთ მსმენელს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რა ფორმით არის შესაძლებელი უძრავ ქონებაზე საკუთრების მოპოვება, ვის უნდა მიმართონ, რა პროცედურები არის საჭირო, რა დოკუმენტების წარდგენა ევალება დაინტერესებულ პირებს და ასევე რა ვადებში არის შესაძლებელი ამ პროცედურების განხორციელება. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის და ვფიქრობ, რომ ნამდვილად ძალიან აქტუალურ საკითხს ვეხებით, რომელიც მოქალაქეებს მუდმივად აინტერესებს და ამ თვალსაზრისით მათი ცნობიერების ამაღლება ნამდვილად
საჭირო და აქტუალური საკითხია, რაც შეეხება ქონებასთან დაკავშირებით ჩვენი ქვეყნის პოლიტიკას. ნამდვილად გამარტივებული გვაქვს მოწინავე ქვეყნების გეთანხმებით, რიცხვს მივეკუთვნებით, სადაც ეს პროცედურა არის ბიუროკრატია არის მინიმუმამდე დაყვანილი, შეიძლება ითქვას. და პირველ რიგში ალბათ უნდა აღვნიშნოთ ის ერთი ფანჯის პრინციპი, რომელიც ჩვენ სერვისებში ანუ ხვდებათ მოქალაქეებს, იმიტომ რომ საკუთრებასთან დაკავშირებით სამწუხაროდ რაღაც ცუდი თუ მახიჯი პრაქტიკა არსებობს ჩვენი წარსულიდან, რომელიც ვფიქრობ, რომ უკვე დახვეწილია იმ თვალსაზრისით, რომ ადრე საკუთრების გადაფორმება იქნებოდა თუ საკუთრების წარმოშობა ამა თუ იმ ნივთზე საკმაოდ ხანგრძლივი პროცედურა იყო, ბიუროკრატიასთან იყო დაკავშირებული, თუმცა დღეს ეს ნამდვილად ესე არ ხდება. ამისათვის მოქალაქეებს შეუძლიათ მიმართონ იუსტიციის სახლს, რომელიც საქართველოს მასშტაბით არაერთი ასე ვთქვათ ფილიალი აქვს და შეუძლიათ დაჩქარებული წესით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მიიღონ შესაბამისი სერვისები. და რაც შეეხება საკუთრების წარმოშობას, გარიგება იქნება, ეს ჩუქება იქნება თუ ასე შემდეგ, შეუძლიათ მაქსიმალური ვადა არის 4 სამუშაო დღე, როცა შეუძლიათ რომ გააკეთონ დაჩქარებული მომსახურების შემთხვევაში ხდება ერთ დღეშიც, რაც დამეთანხმებით, რომ საკმაოდ არ ვიცი, ალბათ სულ რამოდენიმე ქვეყანა არსებობს მსოფლიოს მასშტაბით, სადაც აი ესეთ მცირე ვადებში შეგიძლიათ მიიღოთ ესეთი სერვისი. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ასევე ის გარემოება, რომ ძალიან გამარტივდა გადაფორმების ასე ვთქვათ საშუალებებიც. ადრე თუ მხოლოდ ნოტარიუსის მეშვეობით შეეძლოთ, რომ ესა თუ ის ქონება გადაეფორმებინათ და საკუთრება წარმოეშვათ, ამ შემთხვევაში უკვე გამარტივებული წესით ხდება ყველაფრის გაკეთება. ვადები აქაც იგივე გვაქვს, საზოგადოებას ალბათ აინტერესებს კონკრეტულად რა ვადებზეა საუბარი. სტანდარტული ტარიფის შემთხვევაში ხდება 4 სამუშაო დღეში და საფასური არის 50 ლარი, რაც ვფიქრობ დღევანდელი რეალობისთვის საკმაოდ მისაღები თანხა უნდა იყოს ქონების გადაფორმების თვალსაზრისით. იმ შემთხვევაში, როცა ადამიანებს ეჩქარებათ შეუძლიათ ერთი სამუშაო დღის ვადაში გააკეთონ და ხდება 150 ლარი აღირებულება, ხოლო იმ დღესვე, დღის განმავლობაში ამ ნაწერის მოპოვება შეუძლიათ 200 ლარიანი შესაბამისი ქვითრის წარდგენის შემთხვევაში. რაც შეეხება ამ მომსახურების, ესე ვთქვათ, ხარისხს, ვფიქრობ, რომ საკმაოდ დახვეწილია, ვინაიდან ბუნებრივია ადრე ქონდა საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი, ვინაიდან ხდებოდა ჯერ არქივიდან ამ ყველაფრის მოპოვება. და ალბათ ყველას გვსვენია იმის შესახებ, რომ დოკუმენტის ორიგინალი არსებობდა, თუ მოხდებოდა ისე, რომ ეს მოქალაქეები კარგავდნენ ამ დოკუმენტს, ხდებოდა მათი რთულ პროცედურებთან იყო მოკლედ ეს ყველაფერი დაკავშირებული. დღეს საბედნიეროდ ესე აღარ არის, შეგვიძლია რომ მივმართოთ იუსტიციის სახლს და გამარტივებული წესით მივიღოთ ნებისმიერი დოკუმენტი, რომელიც შემდგომ ჩვენი საკუთრებისთვის აუცილებელი ერთ-ერთი შემადგენელი უფლების დამადასტურებელი დოკუმენტი გახდება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით საკმაოდ გამარტივებული გვაქვს დღეს უკვე პროცედურები. დიდი მადლობა. მსმენელისთვის ალბათ საინტერესოა ის საკითხიც, რომ შეიძლება სმენიათ კიდეც, თუმცა ალბათ განუმარტოთ, უმჯობესია სამოქალაქო კოდექსი შეიცავს ჩანაწერს, რომ არსებობს საჯარო რეესტრის ჩანაწერის უტყუარობის და სისრულის პრეზუმფცია. სამართლებრივ ამ ჩანაწერს უდიდესი სამართლებრივი მნიშვნელობა გააჩნია, თუმცა შესაძლებელია მოქალაქეებისათვის ეს უფრო ნათელი გახდება ალბათ თუ განუმარტავთ, რას გულისხმობს, რა სამართლებრივი შედეგები აქვს და რატო უმარტივებს ეს ჩანაწერის არსებობა და რეესტრის უტყუარობის და სისრულის პრეზუმფცია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს საკუთრების შეძენას. ნამდვილად ძალიან აქტუალური საკითხია, იმიტომ რომ ეს თვითონ ეს ჩანაწერი უტყუარობისთან დაკავშირებით ალბათ საზოგადოებისთვის უფრო ნათელი რო გავხადოთ, ალბათ ხაზი უნდა გაუსვათ იმ გარემოებას, რომ საჯარო რეესტრის ამონაწერის მონაცემების მიმართ არსებობს ეს პრეზუმფცია, რომელიც ერთგვარად იცავს მოქალაქეებს თავიანთი საკუთრების უფლების დაცვაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ვინაიდან სამწუხაროდ ალბათ ხშირად გსმენიათ, რომ ხდებოდა დოკუმენტების გაყალბება, საკუთრების თაღლითური გზით, ასე ვთქვათ, საკუთრების გადაფორმება და ასე შემდგომ. სწორედ აი ამ
რთულ რეალობასთან გამკლავების ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება იყოს სწორედ ეს ამონაწერის ელექტრონულ ვერსიაზე გადასვლა, როცა ხდება ამ მონაცემების, რომლებშიც ასახულია ყველა ის ძირითადი მახასიათებელი, რაც უძრავ ქონებას გააჩნია, და აი ამ დოკუმენტის მეშვეობით, რომელიც აღარ საჭიროებს დამოწმებას ამ თუ იმ სტრუქტურაში შესაბამისი ბეჭდით დამოწმებას და ჩვეულებრივ ორიგინალიც გაიცემა ელექტრონული სახით. ამიტომ ამ მონაცემების მიმართ, როდესაც ჩვენ ხელმძღვანელობთ ამ მონაწერის მეშვეობით, აი ეს პრეზუმცია სწორედ აი ამ ჩვენი ერთ-ერთი ბერკეტი არის იმ თვალსაზრისით, ვიხელმძღვანელოთ, რომ ის ესა თუ ის ქონება არ არის ნივთობრივად დატვირთული მაგალითად იპოთეკით და არანაირი ვალდებულება არ გააჩნია. როდესაც მყიდველი მაგალითად მიდის იუსტიციის სახლში და აკეთებს განახლებას ამ მონაწერის, რომელიც შესაძლებელია ონლაინაც შეუძლია გააკეთოს და ამისთვის არ სჭირდება იუსტიციის სახლში მისვლა და იღებს ამ მონაწერს, რომელიც არის ახალი თარიღით მომზადებული, იქ არსებული მონაცემები, სწორედ იმ არსებულ მონაცემებზე ვრცელდება ეს ეს პრეზუმცია და აუცილებლად ამ შემთხვევაში ალბათ ეს არის სწორედ ის ბერკეტი, რომელიც გვაქვს უძრავი ქონების გადაფორმების თვალსაზრისით ამ ქონებაზე არსებული მონაცემების სანდოობასთან დაკავშირებით. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტია, რომელიც შემძენს უადვილებს გადაწყვეტლების მიღებას ქონების შეძენასთან დაკავშირებით და მას არ ჭირდება დამატებით ინფორმაციის გადამოწმება, მათ შორის ამ დოკუმენტის საფუძვლების გადამოწმება, მას შეუძლია ენდოს ამონაწერს და ალბათ ის ფაქტიც, რომ ზუსტად ამონაწერში არის მითითებული შესაბამისი გრაფა, სადაც ამ უძრავ ქონებასთან დაკავშირებული უფლება რის საფუძველზე წარმოიშვა, აუცილებლად არის მითითებული და ყველა ეს მონაცემები ერთობლიობაში უქმნის მყიდველს სურათს, რომელიც უმარტივებს გადაწყვეტილების მიღებას და არსებული რისკებს უმცირებს, ასე ვთქვათ. აღნიშნულ ინსტიტუტთან არის დაკავშირებული ალბათ კეთილსინდისიერ შემძენის ინსტიტუტი და ვისაუბროთ ამ საკითხთან დაკავშირებითაც. ალბათ სპეციალისტვის საინტერესო იქნება, რას გულისხმობს ეს ინსტიტუტი, რა შემთხვევაში შეიძლება, რატომ დგება ზოგადად კეთილსინდისიერ შემძენის საკითხის დასმა პრაქტიკაში და ამ კუთხით კონკრეტულ მაგალითზეც გავამახვილოთ ყურადღება, რომელიც ალბათ პრაქტიკაში არც თუ იშვიათი არის. ხდება შემთხვევები, როდესაც ხდება გაყალბება, მაგალითად მინდობილობის გაყალბება და მინდობილობის საფუძველზე ხდება ქონების გასხვისება და აქ ამ შემთხვევაში კეთილსინდისიერების საკითხი თუ შეიძლება მიმოვიხილოთ, ანუ რა შემთხვევაში დოკუმენტის გაყალბების შემთხვევაში რა დროს შესაძლებელი არის, რომ შემძენი ითვლებოდეს კეთილსინდისიერად და რა დროს რჩება მას ქონება. კი ბატონო, ნამდვილად მნიშვნელოვანი არის ამ თემაზე საუბარი, ვინაიდან კეთილსინდისიერი შემძენი, ვფიქრობ, ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანი შეიძლება ყოველდღიურად აღმოჩნდეს აი სწორედ ამ რეალობის წინაშე, როცა ის არ იყო ინფორმირებული, ქონება შეიძინა, მას გონია რომ ყველაფერი წესრიგშია, თუმცა სამწუხაროდ დგება საკითხი, როდესაც შემდგომ გადაფორმების შემდგომ ამა თუ იმ პრობლემას ვაწყდებით იმ თვალსაზრისით, რომ რეალურად გამყიდველი არ იყო ინფორმირებული იმის შესახებ, რომ მისი ქონება სხვისდებოდა და თაღლითური გზით გაყალბდა მისი მინდობილობა, რომლის საფუძველზეც გადაფორმდა. ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ორივე მხარე არის დაზარალებული და იმისათვის სწორედ რომ ავიცილოთ მსგავსი ტიპის ხარვეზები, სწორედ ეს ამ შემთხვევაში როგორც მყიდველი ვალდებულება ვერ დავარქვევდით, მაგრამ მისი სამართლებრივი რისკია, რომ ის მინდობილობა, რომლის საფუძველზეც იყიდულობს ამა თუ იმ უძრავ ქონებას, მოახდინოს სწორედ ამ მინდობილობის გადამოწმება, ვინაიდან ეს პრეზუმცია, უტყუარობის პრეზუმცია, რომელიც ჩვენ ვისაუბრეთ, მოქმედებს რეესტრის ჩანაწერის მიმართ, ანუ ამონაწერის მიმართ, მაგრამ ეს არ ვრცელდება იმ მინდობილობაზე, რომლის საფუძველზეც მოხდა ამა თუ იმ უძრავი ქონების გადაფორმება. შესაბამისად, ამ შემთხვევაში სამართლებრივ რისკზე როცა ვსაუბრობთ, ეს არის სწორედ ამ მეშვეობით, როცა ხდება გადაფორმება და მხარე თვითონ
არ ყვევს მინდობილობის სიზუსტეს, ასე ვთქვათ, და სანდოობას. ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, აი ესეთ დეტალებს ყურადღების გამახვილება ნამდვილად საჭიროა. დანარჩენ შემთხვევაში, როგორც ვისაუბრეთ, ამ მონაწერის მიმართ არსებული პრეზუმცია ნამდვილად მოქმედია და იმ შემთხვევაში, თუ კი მხარემ არ იყო ინფორმირებული ამის შესახებ, ბუნებრივია ის ითვლება როგორც კეთილსინისიერი შემძენი, თუმცა იმ შემთხვევაში, როდესაც ამა თუ იმ ქონების ნივთობრივ ნაკლზე როცა ვსაუბრობთ და ან მსგავსი დამატებით პროცესები მიმდინარეობდა ამ უძრავი ქონების შესახებ და მყიდველი ინფორმირებული იყო ამის შესახებ, თუმცა ამის შესახებ შემდგომ არ გაუგიანო იქამდე იცოდა, ამ შემთხვევაში ნამდვილად ვერ ჩაითვლება ის როგორც კეთილსინისიერი შემძენი. ამიტომ ამ გამარემოებაზე ხაზის გასმა ვფიქრობ აუცილებლად საჭიროა. და აქ ალბათ უნდა გავამახვილოთ ყურადღება იმაზეც, რომ საქართველო ამ მიმართებითაც შესაძლებელია მოწნავე ქვეყნების რიგში ჩაითვალოს, რომ მინდობილობის გადამოწმება შესაძლებელია, მინდობილობა ფორმდება ნოტარიული წესით, არსებობს ბაზები, სადაც შეუძლია ნებისმიერ მოქალაქე შევიდეს და გადაამოწმოს და შესაბამისად მან ის დამატებითი რისკი არ ატაროს და მაქსიმალურად შეამცირდეს ეს რისკი და შესაბამისად ანუ შეიძინოს უფლებრივად და ნივთობრივად უნაკლო საკუთრების უფლება. საინტერესო მოქალაქეებს ჰქონდათ კითხვები ასევე სხვადასხვა საკუთრების დარეგისტრებასთან დაკავშირებით. ბინადმე საკუთრებთან ამხანაგობაში მოგეხსენებათ, რომ არის საერთო სარგებლობაში არსებული ფართები, ეს არის სხვენი, ეს არის სარდაფი, კიბის უჯრედები და ასე შემდეგ. თუ შეიძლება რომ მოქალაქეებს მივაწოდოთ ინფორმაცია, არის თუ არა შესაძლებელი მსგავსი საერთო სარგებლობის ფართების კერძო საკუთრებაში, ანუ პირის ინდივიდუალურ საკუთრებაში გადაცემა და რა დოკუმენტები არის ამისთვის საჭირო და რა პროცედურები უნდა გაიაროს დაინტერესებულმა პირმა. დიახ, ნუ ალბათ ყველაზე ხშირად მომართვიანობაც ამ მიმართულებით აქვს ხოლმე საჯარო რეესტრსაც, ვინაიდან ადრე, როდესაც ხდებოდა უძრავი ქონების საკუთრების წარმოშობა, ხდებოდა უძრავ ქონებაზე, ხდებოდა მხოლოდ საცხოვრებელ ფართზე, სადაც არ იყო ამ საცხოვრებელ ფართში ფართი არ მოიცავდა დამხმარე ფართებს, როგორიც არის სხვენი, სარდაფი და ასე შემდეგ, მათ შორის ავტოფარეხებსაც ეხებოდა ეს საკითხი. თუმცა დღეს უკვე ამ საკუთრების წარმოშობა ამ მსგავსი ტიპის დამხმარე შენობა ნაგებობისთვის შესაძლებელია სწორედ ამ ბინადმე საკუთრეთა ამხანაგობის მეშვეობით. სწორედ აი ამ ბინადმე კორპუსებში ყალიბდება ბინადმე საკუთრეთა ამხანაგობა, რომელიც ირჩევს თავის თავმჯდომარეს, ერთ პირს, რომელიც უფლებამოსილია ამხანაგობის სახელით მიიღოს გადაწყვეტილება შესაბამისი ამხანაგობის წევრების ხელმოწერის რა რა თქმა უნდა საჭიროა აი ამ კრების ოქსზე, რომელიც სანოტარო წესით ფორმდება. ამავდროულად ხდება იმ უძრავი ქონების დამხმარე ფართის იქნება ეს ხვენი სათავსო თუ ასე შემდეგ აზომვითი ნახაზის მომზადება, რომელსაც თვითონ სამზომლო კომპანიის მეშვეობით აკეთებენ და შემდგომ იმართავენ იუსტიციის სახლს, კერძოდ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს და ის ახდენს სწორედ შესაბამისი საფასურის გადახდის შემთხვევაში, რომელიც 4-დღიანი ტარიფის შემთხვევაში არის 50 ლარი, აი ამ დამხმარე ფართის რეგისტრაციას. შესაბამისად, შესაძლებელია, რომ ერთი სართულზე არსებული ფართი, რომელიც უშუალოდ უკავშირდება მის საცხოვრებელ ფართს, მთლიანად ერთეულად გავაერთიანოთ და ერთი აზომვითი ნახაზის ქვეშ თუ კი შესაძლებელია ამის მოქცევა, ერთი რეგისტრაცია ხორციელდება, თუმცა არის ხოლმე, როდესაც სარდაფის ხვენი დამატებით სხვა შესაძლებელი აქვს და ამ შემთხვევაში როგორც ცალკე დამოუკიდებელი რეგისტრაციის ობიექტი ხდება და ხდება მათზე ახალი ამონაწერის მომზადება. ამ თვალსაზრისითაც ვფიქრობ, აი ყოველდღიურ ცხოვრებაში საკმაოდ მნიშვნელოვანია ეს დეტალი, იმიტომ რომ თუ კი ადრე არ უქონდა იმ საშუალება, რომ არსებული ფართი სრულად ყოფილი იყო ასახული ამონაწერში, დღეს უკვე შენობა ბინა იქნება თუ რაღაც ფართი, მისი დაუშვათ გვინდა იპოთეკით რომ დავტვირთოთ და მიმართავთ რომელიმე ბანკს პირობითად. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენი ინტერესია, რომ ის ფართი, რომელიც წარმოადგენს ჩვენ საკუთრებას, ამონაწერში იყოს სრულად ასახული. აქედან გამომდინარე, ეს ფაქტორი აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ფაქტობრივი და რეგისტრირებული მონაცემები იყოს ერთმანეთში აბსოლუტურად შესაბამისობაში და ვფიქრობ ამ თვალსაზრისით სწორედაც ამხანაგობის ჩამოყალიბება საკმაოდ ესეთი კარგი იდეა იყო ჩემი აზრით, ვინაიდან ძალიან ბევრი დეტალი და ის ხარვეზი, რომელიც ჰქონდა, ნამდვილად არის აღმოფრული.
და აქ როგორც აღნიშნე, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ არ არის სავალდებულო ფართი, რომელიც დარეგისტრირებაც გვინდა, ანუ საერთო სარგებლობაში არსებული ფართი, იყოს კერძო საკუთრებაში არსებული ფართის მომიჯნავე, ანუ შესაძლებელია განლაგებული იყოს არ მომიჯნავე სხვადასხვა ადგილზე და შესაბამისად თუ ამხანაგობა მიიღებს გადაწყვეტილებას ამასთან დაკავშირებით, შესაძლებელია საერთო სარგებლობის ფართი გადავიდეს პირის კერძო საკუთრებაში, მის ინდივიდუალურ საკუთრებაში და მას როგორც თავისი ბინა ისე კონდეს ესეც აღრიცხული. ჩვენ არაერთხელ გავამახვილეთ ყურადღება საფასურთან დაკავშირებით, რომ რა თქონდა ქონების დარეგისტრირებას გააჩნია თავისი საფასური. ალბათ საინტერესო იქნება მსმენელისათვის ისიც, რამდენად არსებობს ამ საფასურის დაბრუნების შესაძლებლობა, თუ არსებობს ამის შესაძლებლობა და რა შემთხვევებში ბი არის, როდესაც დაუშვებელია ამ გადახდილი საფასურის უკან დაბრუნება. კი ბატონო, ანუ საფასურთან დაკავშირებით გვაქვს შემდეგი ჩანაწერი, რომ იმ შემთხვევაში თუ პირს არ უსარგებლია იმ მომსახურებით, რომლის შესაბამისი საფასურიც გადაიხადა, ეს თანხა უკან უბრუნდებათ. ასევე აუცილებლად უნდა გავუსვათ, ძალიან ხშირი არის შემთხვევები, როდესაც არ ახსოვს მოქალაქეებს, რომ ამ თუ იმ ქონებაზე გააკეთა გაცვლილება და რატომღაც აიგივებენ, რომ განახლება გააკეთეს და არც ახსოვს, რომ ესა თუ ის ობიექტი უკვე დარეგისტრირებული აქვს. ამ შემთხვევაში უკვე არსებულ და რეგისტრირებულ მონაცემების შემთხვევაში ეს საფასურის სრულად უკან უბრუნდებათ. და ასევე იმ პირებისთვის, რომლებიც გათავისუფლებული არიან გადასახადის გადახდისგან, ასევე იმ ადამიანებთ ეს საფასური უკან უბრუნდებათ. გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც საფასური არ ბრუნდება იმ შემთხვევაში, თუ კი ამა თუ იმ უძრავ ქონებაზე სარეგისტრაციო წარმოებაზე უარი ეთქვათ ამა თუ იმ მიზეზის გამო და აგრეთვე შეწყვეტილი სარეგისტრაციო წარმოების შემთხვევაში, მაგალითად ყადაღი არსებობს უძრავ ქონებასთან დაკავშირებით და შემდგომ ტრანზაქციას, რაც ბუნებრივია ქრძალავს, ამ შემთხვევაში ეს თანხა სამწუხაროდ დაკარგულად შეიძლება ჩავთვალოთ და უკან აღარ გვიბრუნდება. თუმცა ყველა იმ ზემოთ ჩამოთვლილ შემთხვევებზე, რომელსაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ის ამ მომსახურების საფასური თანხა, რომელიც მათ გადაიხადეს, უკან ბრუნდებათ. მადლობთ. აქვე გავამახვილოთ ალბათ ყურადღება, რა უფლებები ექვემდებარება დარეგისტრირებას. ანუ მსმენელისათვის რომ იყოს ცნობილი, ექვემდებარება დარეგისტრირებას როგორც სანიმთო უფლებები, რომელიც ალბათ უფრო მარტივად აღსაქმელი იქნება, ეს იქნება სერვიტუტი, უზუფრუქტი და ასე შემდეგ. ექვემდებარება ასევე ვალდებულებითი უფლებები. და თუ შეიძლება, ანუ ამასთან დაკავშირებით გავამახვილოთ ყურადღება, მაგალითად ქირავნობა ექვემდებარება თუ არა, საჯარო არის თუ არა სავალდებულო, მაგალითად ქირავნობის ხელშეკრულება, ან იჯარის ხელშეკრულება დავარეგისტრიროთ საჯარო რეესტრში და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, ვთქვათ, მესაკუთრისთვის. კი ბატონო, იმ შემთხვევაში, როდესაც ვსაუბრობთ ეს სანიმთო უფლებებთან დაკავშირებით, ალბათ საკმაოდ მოთხოვნადია იმ თვალსაზრისით, რომ დღეს უკვე საქართველოში ტურისტული თვალსაზრისითაც საკმაოდ აქტუალური გახდა ქირავნობის ხელშეკრულების დადება, ვინაიდან ძალიან მოთხოვნადია, თუმცა ადრე სამწუხაროდ არ იყო პრაქტიკაში ეს ჩამოყალიბებული, აი ეს სიხშირე, ასე ვთქვათ, ამ მიდგომასთან დაკავშირებით, რომ არ ხდებოდა რეგისტრაცია. დღეს უკვე ერთ წელზე მეტი ვადით არსებული თუ არის ქონება შეგიძლიათ ქირავნობა და იჯარაზე ერთ და იგივე წესი მოქმედებს და ბუნებრივია ექვემდებარება რეესტრში რეგისტრაციას და აბსოლუტურად იდენტური მიდგომებია რაც ჩვეულებრივ ქონების რეგისტრაციასთან დაკავშირებით, მათი წარმოშობა ხდება, ასევე ხდება ცვლილება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ პირობითად იქირავთ უძრავი ქონება ბინის სახით, პირობითად ვთქვათ ერთი წლით, მაგრამ შემდგომ გადაწყვეტეთ, რომ გნებავთ გაგრძელება, ბუნებრივია შესაძლებელია მიმართოთ ისევ რეესტრს და ცვლილება შეიტანოთ თქვენს ხელშეკრულებაში, ან თუნდაც საფასური შეიცვალოს, ნებისმიერი შემდგომი სახელშეკრულებო ურთიერთობები როგორც გააგრძელებთ, იმის შესაბამისად რეესტრში ხდება ასახვა. და ასევე ალბათ უნდა აღინიშნოს ის გარემოება, რომ მსგავსი ტიპის უფლებები იმ შემთხვევაში, თუ ქონების გაასხვისება მოხდება, გადაეცემა შემდგომ მყიდველს ის ვალდებულებები, რომლებიც ძველ მესაკუთრეს გააჩნდა ამა თუ იმ ქონებასთან დაკავშირებით, აბსოლუტურად გადავა შემდგომ მყიდველთან მიმართებაში და შესაბამისად ყველა ეს სანიმთო უფლება იქნება თუ ასე შემდეგ ამონაწერით ასახულია შესაბამისად შესაბამის გრაფაში. ჩვენ ვახსენეთ ასევე
უარის თქმის შემთხვევები საფასურთან დაკავშირებით, როდესაც არ ბრუნდება საფასური. აქვე ალბათ საინტერესო იქნება მსმენელისთვის, რომ განუმარტოთ უარის თქმის შემთხვევაში საკუთრების დარეგისტრებაზე უარის თქმის შემთხვევაში თუ არის საშუალება, რა უნდა გააკეთოს დაინტერესებულმა პირმა, თუ არის საშუალება, რომ გასაჩივრდეს, რა ფორმით საჩივრდება, ეს საჩივრდება საჩივრით, არ საჩივრდება სარჩელით სასამართლოში და რა პროცედურა არსებობს და რა ვადები ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ბუნებრივია, ხდება საკმაოდ ხშირია, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილებები სარეგისტრაციო წარმოებასთან და მიმართებაში უარი ეთქვათ მყარებს. ამ შემთხვევაში ბუნებრივია, მათ შეუძლიათ რომ მიმართონ ზემდგომ ორგანოს და იმ შემთხვევაში თუ ვერ მიიღებენ მათთვის სასურველ პასუხს, რა თქმა უნდა, შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს და აგრეთვე აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ის გარემარება, რომ ადმინისტრაციული წესი ხდება ჩვეულებრივ მიმართო სასამართლოსთვის, თუმცა ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია ის გარემოებაზე ვისაუბროთ, რომ ეს სასამართლოში მიმართვა არნიშნავს იმას, რომ ეს რომელიმე პროცესს თუნდაც იქნება ეს საკუთრების წარმოშობასთან დაკავშირებით აჩერებდეს ან აფერხებდეს ამ გარემოებაზე. აუცილებლად ალბათ ჯობია ყურადღება გავამახვილოთ იმ თვალსაზრისით, რომ თუნდაც მოხდა ქონების გადაფორმება, თუნდაც თახლითური გზით და კეთილსინდისიერი გამყიდველი არ იყო ინფორმირებული ამის შესახებ, თუმცა ამ პროცესის განმავლობაში სანამ არ დასრულდება სასამართლო პროცესი, ბუნებრივია ვერ ხერხდება ამ პროცესის შეჩერება ან გამოსახლება და ასე შემდეგ. ქედან გამომდინარე ამ ერთ გარემოებას ვფიქრობ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მსმენელისთვის ასევე საინტერესო იქნება ასე ინფორმაცია, ჩვენ ვისაუბრეთ კეთილსინდისიერ შემძენთან დაკავშირებით, მესაკუთრესთან დაკავშირებით, როდესაც ხდება თქვათ ქონების გასხვისება და დღის წესრიგში დგება კეთილსინდისიერი შემძენის არსებობის საკითხი, შესაძლებელია წარმოიშვას დავა სასამართლოში და ამ შემთხვევაში ალბათ მნიშვნელოვანი იქნება, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს საკითხი არის სასამართლოში შესაფასებელი, რა თქმა უნდა, შემძენი არის კეთილსინდისიერი და ვის უნდა დარჩეს საბოლოო ქონება. ანუ ამ შემთხვევაში ორი პირის ინტერესი უპირისპირდება ერთმანეთს, ეს არის მესაკუთრის ინტერესი და ასევე კეთილსინდისიერი შემძენის ინტერესი, მაგალითად როგორც თქვით, მინდობილების გაყალბების შემთხვევაში, ან შესაძლებელია გაყალბებული მინდობილების საფუძველზე პირმა თვითონ დაირეგისტრიროს ქონება და შემდგომ გაასხვისოს, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა შემძენი კეთილსინდისიერია, თუმცა ეს ყველა საკითხები შესაფასებელი სასამართლოს, შესაძლებელია დავის დაიწყოს ამასთან დაკავშირებით და სასამართლოს შესაფასებელი გახდეს და ამ შემთხვევაში მესაკუთრეს გააჩნია უფლების დაცვის გარკვეული გარანტიები, მას შეუძლია მიმართოს სასამართლოს სარჩელის წარდგენამდეც და ასევე სარჩელის წარდგენის შემდეგაც და მოითხოვოს ქონებაზე ადაღის რეგისტრირება და რეგისტრირება და ალბათ იმასთან დაკავშირებითაც საინტერესო იქნება მსმენელისათვის, რომ ანუ ადაღის შემთხვევაში შემდგომი გასხვისება უკვე შეუძლებელია და დავის საბოლოო გადაწყვეტამდე ფაქტობრივად ამ ქონებაზე ტრანზაქციები ვეღარ განხორციელდება და ეს იქნება ერთგვარი ბერკეტი, ვთქვათ, მესაკუთრისთვის, თუ კი არაკეთილსინდისიერმა პირმა შეიძინა ქონება, რომ მან დაიცვას თავისი ქონება და არ მოხდეს შემდგომი გასხვისება და საკუთრების უფლება შენარჩუნდეს. ამ შემთხვევაში ყადაღის ინსტიტუტი საკმაოდ მნიშვნელოვან საპროცესო ბერკეტს წარმოადგენს მესაკუთრის დასაცავად თუ ნებისმიერი სხვა პირის დასაცავად. და ვფიქრობ, ვადებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ სწორედ კარგ, როდესაც კარგი ისტორიის გაგრძელება იქნებოდა, რომ ინფორმირებული იყოს 24 საათში, იმიტომ რომ ამ დროის ძალიან შემცირებულია ვადები, როცა შეგიძლია, რომ 24 საათში უკვე სასახო ხდება რეესტრის ამ მონაწილში, რაც იმის ერთგვარი ბერკეტია, სწორად აღნიშნეთ, რომ მოხდეს ამ პროცესის შეჩერება, თუმცა სამწუხაროდში რა თქონია შემთხვევა, როდესაც დროულად ვერ ხდება ამ ყველაფრის შესრულება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ეს ყველაფერი დროულად განხორციელდა, ყადაღის აი ყადაღა დადებულ ქონებაზე ბუნებრივია განახლება შესაძლებელია ამ მონაწილში, სადაც ასახული იქნება ეს ყადაღა, თუმცა ის ტრანზაქცია და ის შემდგომი მოქმედება, რომელიც ამ უძრავ ქონებასთან უნდა გაკეთებულიყო, ბუნებრივია ვეღარ განხორციელდება სასამართლოს გადაწყვეტილების მიღებამდე.
და ალბათ საინტერესო იქნება საზღვარგარეთის ქვეყნებს აქვს ასევე პრაქტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ნებისმიერი ტრანზაქციის განხორციელებამდე, ქონებაზე ტრანზაქციის განხორციელებამდე მესაკუთრეს მიდის შეტყობინება, რომ მის საკუთრებასთან დაკავშირებით შეტანილი არის გარკვეული განცხადება და ალბათ ესეც მნიშვნელოვანი ბერკეტია საკუთრების უფლების დასაცავად. საქართველოში ეს ბერკეტი ამ წუთას არ გაგვაჩნია, თუმცა საქართველოში არის გამარტივებული პროცედურები და შესაბამისად, ანუ ამ კუთხით არის გარკვეულწილად, ანუ სამოქალაქო ბრუნვა წახალისებული, შეიძლება ვთქვათ. არის შემთხვევები ასევე პრაქტიკაში, როდესაც ჩვენ ვისაუბრეთ ამ მონაცემთან დაკავშირებით, ამ მონაცემში მითითებულ მონაცემებთან დაკავშირებით, არის პრაქტიკაში შემთხვევები, როდესაც მაგალითად ამ მონაცემში საიდენტიფიკაციო მონაცემები, პირის სახელი, გვარი და სხვა მონაცემები, ასევე ქონებასთან დაკავშირებული სხვა მონაცემები შესაძლებელია იყოს შეცდომით მითითებული. ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს მოქალაქემ? ვის უნდა მიმართოს? არის თუ არა შესაძლებელი რეესტრის ფარგლებში, ანუ იმავე უწყებაში, ამ ხარვეზის, ესე ვთქვათ, აღმოფხვრა და გამოსწორება, თუ საჭირო ხდება სასამართლოს ჩართვა და სასამართლოსათვის განცხადებით მიმართვა, რომ ეს ყველაფერი გასწორდეს? კი ბატონო, საიდენტიფიკაციო მონაცემების ცვლილებაც რეესტრის მეშვეობით ხორციელდება და ამისთვის სასამართლო გამარტივებული წესით შეუძლიათ ხარებს ამ მომსახურების მიღება და ხშირად არის ხოლმე, როდესაც ან სახელის ცვლილება მოხდა, ან თუნდაც რა მისამართის რაღაც ერთი რიცხვი არის ზედმეტი და არასწორი და ეს ამ ხარვეზის აღმოფხვრა ერთვისთვის შეუძლიათ, რომ პირდაპირ იუსტიციის სამინისტროს კერძოდ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს მიმართონ და მსგავსი ტიპის პრობლემების აღმოფხვრა იქვე არის შესაძლებელი. ამისთვის მათ უნდა წარადგინონ თავიანთი საკუთრების დამამდასრებელი დოკუმენტი და პირადობის მოწმობა და დამატებით რაღაც დოკუმენტის წარდგენა არ არის ნამდვილად საჭირო, გარდა და ასევე უნდა აღნიშნოს, რომ ეს ამ ცვლილების შეტანა არის აბსოლუტურად უსასყიდლო და ამისთვის არანაირი საფასურის გადახდა არ არის საჭირო და აგრეთვე უნდა ვისაუბროთ იმ გარემოებაზეც, რომ შეიძლება ერთდროულად მოხდეს პირობითად მოქალაქე გეგმავს თავისი უძრავი ქონება აჩუქოს თავის შვილს და სახელში აქ რაღაც ერთი ასოს არასწორი ან ჩანაწერი მოკლედ არის არასწორი. ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ეს ორივე მოქმედება ერთდროულად განხორციელდეს, მან მოახდინოს თავისი ქონების შვილისთვის ჩუქება და ამავდროულად მოხდება მისი სახელის თუ მისი შვილის იქნება, არ აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერი საიდენტიფიკაციო იქნება მონაცემები თუ სახელის ცვლილება და ვადებიც აბსოლუტურად იგივე იქნება, ამიტომ ამ თვალსაზრისით საკმაოდ გამარტივებული არის პროცედურები. ანუ შესაძლებელია ერთ უწყებაში, ანუ საჯარო რეესტრის სააგენტოში ამ საკითხების გამოსწორება და მოქალაქეებს აღარ უწევთ დამატებითი პროცედურების დაწყება სასამართლოში. არის აღნიშნულ საკითხთან არის კავშირში ასევე მისამართებთან დაკავშირებით ცვლილებები. არის შემთხვევები, როდესაც ხდება ქუჩის მისამართის შეცვლა, ან ბინის ნომრის შეცვლა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს მოქალაქემ? თავისთავად ამ მონაცემში უნდა იყოს ასახული რეალური მონაცემები და მოქალაქესაც აქვს ინტერესი, რომ მასზე დარეგისტრირებულ ქონებაში მითითებული იყოს სრული და ზუსტი მონაცემები და რა შეუძლია გააკეთოს ამ დროს, რა პროცედურები არსებობს და ასე ვის უნდა მიმართოს ამ შემთხვევაში? დიახ, საკმაოდ ხშირი არის, როდესაც დაუშვათ პირობითად ვისაუბროთ, რომელიმე ბინის გამიჩნა განხორციელდა და ამ შემთხვევაში დაეკარგა ნომერი ორივე ბინას. ამ შემთხვევაში, როდესაც გვინდა ამხანაგობის კორპუს წარმოადგენს ეს ბინა, ამ შემთხვევაში შეგვიძლია მიმართოთ ისევ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს. ამისათვის არ არის დამატებით სხვა დოკუმენტები, საჭირო საკუთრების დამამდასრებელ დოკუმენტთან ერთად შეუძლიათ ის თავისუფალი, ასე ვთქვათ, ბინა, რომელიც სხვასაც არ შეუზღუდავს მის საკუთრების უფლების სარგებლობას იმ თვალსაზრისით, რომ არ მოხდება განმეორება ერთი და იგივე ნომრის. პირობითად ორი ბინა არსებობს, რომელიც პირველი, მეორე თანრიგის მიხედვით მიყვება. ამ შემთხვევაში შეიძლება მიენიჭოს 2A, 3A და ასე შემდეგ. ამისთვის, როგორც უკვე ვთქვით, მხოლოდ იუსტიციაში მისვლა საკმარისია საკუთრების დამამდასრებელ დოკუმენტთან ერთად და შესაბამისად მოხდება გადანობრა
თავიდან და დაკარგული ან არ არსებული ნომრის შემთხვევაშიც შეიძლებათ, რომ ახალი ნუმერაცია მიანიჭონ ამა თუ იმ ფინანს. ასევე ხდება ამ შემთხვევაში ქუჩებთან მიმართებაშიც, რა თქმა უნდა, სახელმწიფო შეუძლია, რომ დამისამართების მეშვეობით მოახდინოს ამა თუ იმ ქუჩის გზატკეცილის თუ გამზირის მისამართის ცვლილება და გადანურვაც თავიდან, რაც შესაბამისად იწვევს ცვლილებას, მაგრამ ეს ცვლილება, როგორც უკვე ვისაუბრეთ, არის აბსოლუტურად უსასყიდლო, ამ ცვლილების რეგისტრაცია და ამ თვალსაზრისით არსებობს, რა თქმა უნდა, მსგავსი ტიპის ხარვეზები და ეტაპობრივად აი ამ ხარვეზების აღმოფხვრა ხდება, რაც შეეხება უშუალოდ ქუჩების და გამზირებთან დაკავშირებით. დიახ. ანუ ეს საკითხი ეხება სისტემურ ნუმერაციას, როდესაც სახელმწიფო უბრალოდ მიეწოთ ასე ინფორმაცია მოსახლეობას, თუ აქვს საჯარო რეესტრი იმის უფლება, რომ სისტემური ნუმერაცია მოახდინოს და ანუ ამ შემთხვევაშიაც რა უნდა გააკეთოს მოქალაქემ. კი ბატონო, ეს ბუნებრივია, სისტემური რეგისტრაცია შესაძლებელია სახელმწიფოს მათ შორის აქვს ამ მსგავსი ტიპის ინიციატივა შეუძლია განხორციელოს, რომ გადამისამართებას რასაც ვეძახით გააკეთოს და ქუჩები იქნება თუ შიდა გზები, მეორე ხარისხოვანი გზები მიანიჭოს ახალი ნუმერაცია და მიანიჭოს მათ შორის ახალი სახელწოდებაც. ეტაპობრივად საქართველოს მასშტაბით ეს პროექტი განხორციელდა მათ შორის ქალაქებშიც და შესაბამისად ამ ცვლილებამ გამოიწვია ამ მონაწილში ჩანაწერის ცვლილება. შესაბამისი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომლის საფუძველზედაც მოხდა ამ ქუჩებისთვის სახელწოდების შეცვლა და ანალოგიურად იგივე პროცედურას გადიან ამ შემთხვევაშიც, ხდება მიმართვა მხოლოდ პირადობის საფუძველზე და მოხდება ამ მონაწილში ჩანაწერის ცვლილება, რომელიც შეეხება იმ გრაფას, სადაც არის ქუჩის დასახელება და შესაბამისი ნომერი მიხდებოდა. ანუ რომ დავაზუსტოთ, საჯარო რეესტრი ამას ავტომატურად არ ახორციელებს, ამისათვის საჭირო არის, რომ მოქალაქე მიმართონ, ანუ სისტემური ცვლილების შემთხვევაშიდაც, ანუ ავტომატურად ეს მონაცემები არაისახება ამ მონაწერებში, მოქალაქემ უნდა მიმართო საჯარო რეესტრს და შესაბამისად მოითხოვოს ამ მიმართვის შემდგომ მოხდება ამ თუ დაკორექტირება თუ მისამართის ცვლილება, ვინაიდან ალბათ საქართველოს მასშტაბით იმდენად ბევრი ქონება და იმდენად ბევრი ინდივიდუალური აქტი არის, რომელშიც შემდგომ ცვლილება უნდა შევიდეს, ბუნებრივია, რომ ესე ერთფაშად ვერ ხერხდება ამ ყოველთვის ცვლილების ასახვა, თუმცა მას შემდეგ, რაც როგორც უკვე გითხარით, ეს არაფერხებს ნებისმიერ შემდგომ ტრანზაქციას და პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს და აქედან გამომდინარე შესაძლებელი არის, რომ ერთდროულად მოხდეს როგორც მისამართის ცვლილება, ასევე ნებისმიერი შემდგომი ტრანზაქცია ამა თუ იმ უძრავ ქონებაზე. აქედან გამომდინარე ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ არ იქნება შემდგომში არანაირი პრობლემა, რომ მიანიჭონ შეცვლილი მონაცემები აისახოს რეესტრის ამ მონაცემში. ჩვენ ვისაუბრეთ მინდობილობასთან დაკავშირებით და მინდობილობით ქონების განკარგვასთან დაკავშირებით. ალბათ საინტერესო იქნება იმ საკითხის განხილვა, რამდენად არის შესაძლებელი თვითონ საჯარო რეესტრში ამ სერვისის გამოყენება. მოქალაქეებს მიუწოდოთ ალბათ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ თქვათ, როდესაც პირი იმყოფება საქართველოს მოქალაქეს საზღვარგარეთ, მან ნოტარიუსის მეშვეობით, სკაიპით ან ელექტრონულ საშუალებით შეუძლია გააფორმოს მინდობილობა ორი მოწმის თანდასწრებით და შემთხვევაში ამ შემთხვევაში ნოტარიუსთან გაფორმებული ეს მინდობილობა, რა თქმა უნდა, ჩაითვლება სათანადო ძალის მქონედ, ის აისახება იმ რეესტრში, რასთან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრეთ, და ამ მინდობილობის საფუძველზე, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის ქონების ყიდვა და ამ შემთხვევაში შემძენი არის დაცული და მის კეთილსინდისიერებასთან დაკავშირებით არ შეიძლება, რა თქმა უნდა, მეჭვი შევიტანოთ. არის ქვეყნები, სადაც ამის საშუალება არის თვითონ თვითონ სარეგისტრაციო ორგანოებში და თუ გვაქვს ამის საშუალება საჯარო რეესტრში. კი ბატონო, საჯარო რეესტრში შესაძლებელია უცხო ქვეყანაში მიღებული გადაწყვეტილება იქნება თუ მინდობილობა იქნება იმის საფუძველზე მოხდეს შემდგომი
რეგისტრაცია იქნება თუ ნებისმიერი ტრანზაქცია, უბრალოდ ეს უნდა იყოს ლეგალიზებული შესაბამისი სტრუქტურის მეშვეობით. გარდა იმ შემთხვევისა, როცა საერთაშორისო ხელშეკრულებით გათვალისწინებულია, რომ ამა თუ იმ დოკუმენტს არ სჭირდება საქართველოში, ასე ვთქვათ, ლეგალიზება. დანარჩენ შემთხვევაში ნამდვილად შესაძლებელია, რომ საქართველოში განხორციელდეს უცხო ქვეყანაში მიღებული ან მინდობილობით, ან შესაბამისი დოკუმენტის საფუძველზე რეგისტრაცია. რეგისტრაცია და განხორციელდეს ასევე საქართველოში ნოტარიუსის საფუძველზე გაფორმებული მინდობილობის საფუძველზე რეგისტრაციაც. ჩვენი განაცემა დასასრულს მიუახლოვ და ძალიან ბევრი საკითხი იყო, რომელთან დაკავშირებითაც ასე მოქალაქეებს ჰქონდათ ინტერესი, თუმცა დროიდან გამომდინარე ჩვენ ამ გადაცემის ფორმატში და ფარგლებში რა თქმა უნდა ვერ ვიმსჯელებთ, თუმცა როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, მოქალაქეებს შეუძლიათ დაუკავშირდნენ იურიდიული დახმარების სამსახურს და დეტალური ინფორმაცია სხვა საკითხებთან დაკავშირებით მიიღონ იქ. დაგემშვიდობებით დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა ჩვენს მსმენელს. დაგემშვიდობებით.